Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა უკრაინას ურჩია, რაც შეიძლება მალე დაიწყოს რუსეთთან კონსტრუქციული დიალოგი. მან ამ კუთხით საქართველოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე გაამახვილა ყურადღება და თქვა, რომ ქვეყანა ინარჩუნებს და აგრძელებს რუსეთთან კონსტრუქციულ დიალოგს. ამის შესახებ პრემიერმა ღარიბაშვილმა გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელთან შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ გსურს კონსტრუქციული ნორმალური ურთიერთობის ჩამოყალიბება რუსეთთან. Sursul ურთიერთობის normalizeba, და ამ გზით გადავჭრათ ყველა ის პრობლემა, რომელიც ამ ორ სახელმწიფოს შორის არსებობდა და არსებობს დღემდე. Საქართველო ქმნის საინტერესო მაგალითს დანარჩენი ქვეყნებისთვის რეგიონში. Რაც შეეხება უკრაინისადმი რჩევას, ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ ძალიან მალე დაიწყოს კონსტრუქციული დიალოგი და მხოლოდ მოლაპარაკების გზით, რა თქმა უნდა, ამ ქვეყნის გერმანიის ჩართულობით, ასე საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობით უნდა მოხდეს გამოსავალის პოვნა. Აღნიშნულ განცხადებას საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გია ვოლსკი გამოეხმაურა. Მან თქვა, რომ როგორც პრემიერი, ასევე მთელი მსოფლიო ფიქრობს, რომ რუსეთი აუცილებლად უნდა მივიდეს მოლაპარაკების მაგიდასთან. ტაბულამ ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერს დაუკონკრეტა, რომ პრემიერის მოწოდება ეხებოდა უკრაინას და არა რუსეთს. Თუმცა ვოლსკის არ განუმარტავს, რატომ იყო ღარიბაშვილის ადრესატი უკრაინა და არა რუსეთი. Არ არის მარტო ღარიბაშვილის პოზიცია, მთელი მსოფლიო ფიქრობს, რომ რუსეთი აუცილებლად უნდა მოვიდეს მოლაპარაკების მაგიდასთან. Რაც მეტი სისხლი დაიღვრება, უფრო და უფრო შეუძლებელი გახდება მოლაპარაკება. Და ეს უკრაინა, მარტო უკრაინას არ ეხება, ეს თემა ეხება მთელ ევროპას და მნიშვნელოვანწილად კავკასიასაც ეხება. Დიალოგი რუსეთთან, დიალოგი არ წვის, აზრი არა აქვს, უნდა მოისპოს. Ესე მიპასუხოთ. Საპარლამენტო უმცირესობის წევრის სურაბ ჯაფარიძის თქმით, უკრაინას უკვე ყავს მრჩევლები საქართველოს ყოფილი ხელისუფლებიდან. Ამიტომ მისივე განცხადებით საეჭოა კიევს ამჟამინდელი ხელისუფლების რჩევა აინტერესებდეს. Ukrainian ხელისუფლებას ყავს უკვე რჩევლები, წინა ხელისუფლებისგან არაერთი ადამიანი არის ჩასული და მუშაობს მათთან სხვადასხვა სისტემების აწყობაზე. Ამ მთავრობისთვის მათ რჩევა არ უთხოვიათ, ამიტომ მე ეჭვმეპარება, რომ მათ საერთოდ აინტერესებდეს ღარიბაშვილის ან რომელიმე დროინდელი მთავრობის წევრის რჩევა. Როდესაც ახალი მართლმსახურების დაგება ხდება, როდესაც პრაქტიკულად კვირაში ერთხელ მაინც მინიმუმ ადამიანებს იტაცებენ ოკუპაციის ხაზის გასწვრივ, აი ამ მდგომარეობას ჩვენი ხელისუფლება აფასებს როგორც რუსეთთან დალაგებულ ურთიერთობას. Საქართველოს რეფორმების ასოციაციის თანადამფუძნებელი ელენე ხოშტარია პრემიერის განცხადების შეფასებისას ამბობს, რომ უკრაინის პრობლემა არა კონსტრუქციულობის ნაკლებობა, არამედ რუსეთის აგრესია. Იმ ილუზიის შექმნა ევროპაში, რომ რუსეთთან მიმდინარეობს კონსტრუქციული დიალოგი და მით უმეტეს უკრაინისთვის ამის მოწოდება, ეს არის ელემენტარული, ეს არის საკმაოდ საშიში და სახიფათო, თავი რომ დავანებოთ, რომ უბრალოდ არასწორია და არასახავს რეალობას. უკრაინის პრობლემა არის არანაკლებობა მათი მცდელობის, რომ იყვნენ კონსტრუქციულები, არამედ რუსეთის აგრესიულობა. ნაცვლად იმისა, რომ ყურადღება გაამახვილო სწორედ აი ამ დასავლეთის ჩართვაზე და ისაუბრო რამხელა საფრთხე მოდის რუსეთიდან იგივე აფხაზეთში ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ნაცვლად ამისა ჩვენ ვქმნით, რა გაუგებარია ჩემთვის რატომ ილუზიას იმისა, რომ რუსეთთან არის რაღაც კონსტრუქციული პროცესი. Უკრაინაში საზოგადოების პროტესტი ყოფილი პრეზიდენტის ვიქტორ იანუკოვიჩის მიერ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე უარის თქმას მოყვა. უკრაინის ევროინტეგრაციის მოთხოვნით გამართული ევრომაიდნის აქციებს 100-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. Საბოლოოდ იანუკოვიჩი რუსეთში გაიქცა. Მოგვიანებით რუსეთმა ყირიმში უკანონო რეფერენდუმი ჩაატარა და ტერიტორიის ანექსია მოახდინა. Შემდეგ არეულობამ უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონში გადაინაცვლა. უკანონო რეფერენდუმების შედეგად შეიქმნა ასევე დონეცკის თვითგამოცხადებული და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკები, რომელთაც საერთაშორისო თანამეგობრობა არ აღიარებს. ამჟამად პრორუსი ტერორისტები დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში არეულობას ქმნიან. Არის მსხვერპლი. ამ დროისთვის ხელისუფლების მხრიდან უკრაინაში ანტიტერორისტული ოპერაცია გრძელდება. Ბოლო მოვლენები აფხაზეთში შესაძლოა გარედან იმართებოდეს და საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას უკავშირდებოდეს. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა. Მაია ფანჯიკიძის თქმით, თბილისს აფხაზეთის ქართული მოსახლეობის მდგომარეობა აღელვებს.
საერთაშორისო საზოგადოება არის მობილიზებული, ინფორმირებული იმის თაობაზე, რომ საშიში ტენდენციები შეიმჩნევა აფხაზეთში. განსაკუთრებით გვაღელვებს ჩვენ ის, რომ ქართული მოსახლეობის მიმართ არის აგრესია და კეთდება ძალიან აგრესიული განცხადებები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს იმას, თუ იქ რა ხდება, გვაქვს ჩვენი ანალიზი, გვაქვს ჩვენი დასკვნები და კიდევ ერთხელ ვამბობ, მობილიზებულია საერთაშორისო საზოგადოება. Rusul ocupațiaze reagirebisken moutsoda saertashoriso tanamegobrobas sakartvelos prezidentma, romelmats Khirimsa da Abkhazetis moulenebs shoris mzgavsebas gausva khazi. Es ara mkholot aris okupirebuli territoria, aramet ik tskhovroben chveni mokhalakheebi, qvela etnikuri tsarmoshobis sakartvelos mokhalakheebi, natlat chans rom es aris Rusetis pirdapiri და ღია ჩარევა, ჩვენ თითქოს პასუხობენ სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოს, რომელიც პოლიტიკური სპექტრიც გაერთიანებულია იმისთვის, რომ მოაწეროს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას და აი ეს არჩევანი არის ნათლად გამოხატული, მე არ ფიქრობ, რომ აი ამ ფორმით იქნება მცდელობა ამ არჩევნისთვის, ასე ვთქვათ, დასჯის. Abkhazeti Evraziul da Sabajo Kavshirebshi gatsevrianebis sakitxs ganikhilavs. Amis shesakheb rusul gamotsema Kommersantistvis mitsemul intervyushi Abkhazetis marionetuli rejimis liderma, egret tsodebuli prezidentis movaleobis shemsrulebelma Valeri Bganbam ganatskhada. Kitkhvaze apirebs tu ara akhali abkhazuri khelisupleba Rusetan integratsiis gadzlierebas da rame akhali khelshekrulebis gaformebas Bganbam aghnishna, rom ver khedavs amis autsileblobas. Sva sakmia rom realoba itsuleba da akhla ukve dgas Evraziisa da Sabajo Kavshirebshi აფხაზეთის მონაწილეობის საკითხი. ეს საკითხები კი მთავარ ხელშეკრულებაში გათვალისწინებული არ არის, აღნიშნა ბგანბამ. თბილისში ოკუპირებული აფხაზეთის შეყვანას ევრაზიულ კავშირში ნაკლებად რეალურად მიიჩნევენ. ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით წევრი აფხაზეთი ვერ გახდება მხოლოდ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ მაშინ ყაზახეთმა, შემდგომში სომხეთმა 15 ივლისიდან და ბელორუსიამ უნამცნოს აფხაზეთი როგორც დამოუკიდებელი. ჩვენი პოლიტიკის შედეგია, რომ და ამას საკმაოდ ღიად ისაუბრა ლუკაშენკომ, რომ ძალიან ბევრი დრო და ენერგია დახარჯა საქართველოს პრეზიდენტმა და მთავრობამ მაშინ ჩვენ დროს, რომ არაღიარების პოლიტიკა განხორციელებულიყო. თბილისში საქართველოს კიდევ ერთი ოკუპირებული რეგიონის ცხინვალის მარიონეტული რეჟიმის ლიდერის ლეონიდ თიბილოვის განცხადებასაც აფასებენ. როგორც თიბილოვმა გუშინ განაცხადა, სამხრეთ ოსეთს რუსეთის შემადგენლობაში შესვლა სურს და ამისთვის ხელსაყრელ მომენტს ელოდება. თიბილოვის თქმით, რუსეთის შემადგენლობაში შესვლის წინადადებით ახალი პარლამენტი გამოვა, რომლის არჩევნებიც 8 ივნისს არის დანიშნული. მან აღნიშნა, რომ ამ საკითხს რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრების დროსაც აღნიშნა. ყველაფერი რაც მოხდება იქ იქნება ეს არჩევნები თუ არჩევნების პარალელურად კიდე რაიმე სხვა განცხადება თუ რაიმე სხვა გადაწყვეტილება, ყველაფერი იქნება უკანონო, რადგანაც სამართლის საერთაშორისო სამართალი არ აღიარებს არც პარლამენტს, არც არჩევნებს, არც მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი მოხდება იმავე კატეგორიაში, რაშიც ხდება ნებისმიერი მსგავსი აქტივობა ცხინვალის რეგიონში. ეხლა როდესაც ოკუპირებულია ტერიტორიები და რუსეთს საკმაოდ დიდი ოპერატორობა გააჩნია მართოს ოკ თავისი ოკუპირებული ტერიტორიები და საკვირდა საფრთხეები ბევრი არსებობს, ხელისუფლებაც უნდა იყოს საკმაოდ მოქნილი, ძალიან მნიშვნელოვანი მოცულობის სამუშაოს ატარებს საგარეო საქმეთა სამინისტრო მთავრობა მთლიანად. თიბილოვის განცხადება აფხაზეთში დაწყებულ არეულობას მოყვა, სადაც ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს ოპოზიცია დაუპირისპირდა. 27 მაისს ოპოზიციამ მარიონეტული ხელისუფლების რეზიდენცია დაიკავა და განაცხადა, რომ ძალაუფლებას საკუთარ ხელში იღებს. აფხაზური რეჟიმის ლიდერმა ალექსანდრ ანქვაბმა გადადგომის შესახებ განცხადება 2 ივნისს გააკეთა. ოპოზიციის ერთ-ერთი მოთხოვნა ეთნიკური ქართველებისთვის აფხაზური პასპორტების ჩამორთმევა იყო. Საქართველოს შვეიცარიას შორის ინვესტიციების ხელშეწყობისა და ურთიერთდაცვის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და შვეიცარიის პრეზიდენტმა მოაწერეს ხელი. მთავრობის წარმომადგენლების თქმით, ორმხრივი შეთანხმება შვეიცარიასთან ეკონომიკური განვითარებისთვის მყარ იურიდიულ ბაზას შექმნის, რაც თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს ხელს.
Zogadat, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისეთი ქვეყანა, როგორიც შვეიცარია, მზადყოფნას გამოთქვამს, განახორციელოს საქართველოში ინვესტიციები. Ეს არის ხელშეკრულება იმის თაობაზე, რომ შვეიცარიაში ქართული და საქართველოში შვეიცარული ინვესტიციები იქნება დაცული. Garantiebia, დამატებითი garantiebi investorebisათვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ხელშეკრულება, თუ გავითვალისწინებთ, რომ შვეიცარია სოფლიოში ცნობილია ბრენდებით, რომლებსაც რეალურად შეიძლება ვთქვათ, რომლებიც რეალურად ამიცქმნიან სოფლიო ბიზნესში. Ამიტომ მნიშვნელოვანია ეს ხელშეკრულება და ძალიან კარგია, რომ ეს ხელშეკრულება ხელმოწერილი იქნება პრეზიდენტის ვიზიტისას საქართველოში, თან იმის გათვალისწინებთ, რომ დღეს ეს ქვეყანა არ მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ პრაქტიკულად მთელს ევროპას წარმოადგენს. Ეს არის ახალი ფორმატის ხელშეკრულება, რომელიც გულისხმობს გამჭვირვალე მექანიზმს იმისა, თუ როგორ უნდა იქნას დაცული შვეიცარიელი ინვესტორების მხრიდან მათი უფლებები საქართველოში ინვესტირების შემთხვევაში და პირიქით. Ეს არის ძალიან დადებითი მოვლენა, ვინაიდან მნიშვნელოვნად უწყობს ხელს შვეიცარიიდან ინვესტიციების შემოსვლას. Ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ შვეიცარიის პრეზიდენტი თავის ქართველ კოლეგას ესაუბრა. გიორგი მარგველაშვილთან შეხვედრის დასრულების შემდეგ გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე დიდიე ბურკჰალტერმა აღნიშნა, რომ სასურველი იქნებოდა ინციდენტების პრევენციის მსგავსი მექანიზმი გალშიც ამოქმედებულიყო. გიორგი მარგველაშვილმა და დიდიე ბურკჰალტერმა საქართველოში ეუთოს მისიის ადგენის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ჩვენს კოლეგასთან დღეს ჩვენ ვისაუბრეთ აგრეთვე მონიტორინგის მისიაზე, უთოსი, რომელიც საინტერესო და სასარგებლო იქნებოდა ჩვენი აზრით, რომ განხორციელდეს განსაკუთრებით ამ რთულ ვითარებაში. Რაც შეეხება ეუთოს მისიის გაგრძელებას საქართველოში, ჩვენ ვმუშაობთ ამ საკითხზე. ის იქნება მობილური ჯგუფის ფორმატის, რომელიც ვენიდან იმუშავებს. თუმცა ეს სხვადასხვა მხარეებს შორის შეთანხმებას და განხილვას საჭიროებს. Რაც შეეხება გალის საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანია ამოქმედდეს ინციდენტების პრევენციის მექანიზმი. Სურვილის შემთხვევაში შეგვიძლია შევქმნათ მონიტორინგის მცირე მისია. Დიდიე ბურკჰალტერმა ოკუპირებულ ტერიტორიაზე საბაჟო კონტროლის დაწესებაზეც ისაუბრა, რომელიც შვეიცარიას რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების სანაცვლოდ უნდა განახორციელებინა. შვეიცარიის პრეზიდენტის თქმით, აღნიშნული საკითხი მოლაპარაკების პროცესშია. Ჩვენ ვართ პასუხისგებლები, რომ წარმოვადგინოთ რუსეთი საქართველოში და საქართველო რუსეთში. Ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ ადამიანებს ორივე მხარეს. Ჩვენ ჯერ კიდევ განვიხილავთ და ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, რომ საბაჟო საკითხების მოსაგვარებლად საუკეთესო გზა გამოუძებნოთ. Დარჩენილი საკითხების მოსაწესრიგებლად სპეციალურ ჯგუფს მომავალ კვირას გავგზავნით. Ეს შეთანხმება, რაც შეიძლება სავაჭრო კორიდორების შესახებ, რაც შეიძლება მალე უნდა დასრულდეს და მე მოუწოდებ ყველა მხარეს, რომ ეს ნაბიჯი გადადგას. Შვეიცარიის პრეზიდენტმა საქართველოში ვიზიტი ერგნეთში სტუმრობით დაიწყო. Იგი ინციდენტების პრევენციის ფარგლებში დაგეგმილი შეხვედრის მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. Შეხვედრაზე ბოლო ერთი თვის განმავლობაში მომხდარი ინციდენტები, ასევე ცხელი ხაზის მუშაობის ეფექტურობა და მავთულ ხლართების გავლების შედეგად მოსახლეობისთვის შექმნილი პრობლემები განიხილეს. დიდიე ბურკჰალტერი დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრად შეხვდა. ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე საქართველოში სამხრეთ კავკასიური ტურნეს ფარგლებში ჩამოვიდა. დიდიე ბურკჰალტერი თბილისს დღეს დატოვა. Საქართველოს შვეიცარიას შორის ინვესტიციების ხელშეწყობისა და ურთიერთდაცვის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და შვეიცარიის პრეზიდენტმა მოაწერეს ხელი. მთავრობის წარმომადგენლების თქმით, ორმხრივი შეთანხმება შვეიცარიასთან ეკონომიკური განვითარებისთვის მყარ იურიდიულ ბაზას შექმნის, რაც თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს ხელს. Zogadat, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისეთი ქვეყანა, როგორიც შვეიცარია, მზადყოფნას გამოთქვამს, განახორციელოს საქართველოში ინვესტიციები. Ეს არის ხელშეკრულება იმის თაობაზე, რომ შვეიცარიაში ქართული და საქართველოში შვეიცარული ინვესტიციები იქნება დაცული. Garantiebia, დამატებითი garantiebi investorebisათვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ხელშეკრულება, თუ გავითვალისწინებთ, რომ შვეიცარია სოფლიოში ცნობილია ბრენდებით, რომლებსაც რეალურად შეიძლება ვთქვათ, რომლებიც რეალურად ამიცქმნიან სოფლიო ბიზნესში. Ამიტომ მნიშვნელოვანია ეს ხელშეკრულება და ძალიან კარგია, რომ ეს ხელშეკრულება ხელმოწერილი იქნება პრეზიდენტის ვიზიტისას საქართველოში, თან იმის გათვალისწინებთ, რომ დღეს ეს ქვეყანა არ მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ პრაქტიკულად მთელს ევროპას წარმოადგენს. Ეს არის ახალი ფორმატის ხელშეკრულება, რომელიც გულისხმობს გამჭვირვალე მექანიზმს იმისა, თუ როგორ უნდა იქნას დაცული შვეიცარიელი ინვესტორების მხრიდან მათი უფლებები საქართველოში ინვესტირების შემთხვევაში და პირიქით. Ეს არის ძალიან დადებითი მოვლენა, ვინაიდან მნიშვნელოვნად უწყობს ხელს შვეიცარიიდან ინვესტიციების შემოსვლას.
Ocupirebuli teritoriebis shesakheb Shveitsariis prezidenti tavis kartvel kolegas esaubra. Georgi Margvelashvilitan shekhvedis dasrulebis shemdeg gamartul ertobliv preskonferentsiaze Didie Burkhalterma aghnishna rom sasurveli ikneboda incidentebis prevenciis mzgavsi mekhanizmi galshits amokmedebuliqo. Georgi Margvelashvilma da Didie Burkhalterma sakartveloshi EUTOS misiis adgenis mnishnelobaze esaubres. Chvens kolegastan dges chvens visaubret agretve monitoringis misiaze EUTOS-i, romelits sainteresoa da sasargeblo ikneboda chveni azit rom ganxortsilodes kansakutrebit am rtul vitarebashi. Rat sheikheba EUTOS misiis gagzelebas sakartveloshi, chven vmushaobt am sagitkhze. Is ikneba mobiluri jgupis formatis, romelis zvenidan imushaobs. Tumtsa es svadasva mkhareebs shori shetakhmebas da ganxivas sajiroebs. Rat sheikheba galis sagitkhs, zalyan mishnolovania amokmedes incidentebis prevenciis mekhanizmi. Survilis shemtkhovashi shegvizlia shekhnat monitoringis mtsire misia. Didie Burkhalterma ocupirebul teritoriaze sabajo controlis dacesebaze tisaubra, romelit Shveitsarias Rusetis msoplio savajro organizatsieshi gatsevrianebis sanasulut unda ganakhortsielebina. Shveitsarias prezidentis tkmit aghnishnuli sagitkhi molaparakebis protseshia. Ჩვენ ვართ პასუხისგებლები, რომ წარმოვადგინოთ რუსეთი საქართველოში და საქართველო რუსეთში. ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ ადამიანებს ორივე მხარეს. ჩვენ ჯერ კიდევ განვიხილავთ და ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, რომ საბაჟო საკითხების მოსაგვარებლად საუკეთესო გზა გამოუძებნოთ. დარჩენილი საკითხების მოსაწესრიგებლად სპეციალურ ჯგუფს მომავალ კვირას გავგზავნით. Ეს შეთანხმება, რაც შეიძლება სავაჭრო კორიდორების შესახებ, რაც შეიძლება მალე უნდა დასრულდეს და მე მოუწოდებ ყველა მხარეს, რომ ეს ნაბიჯი გადადგას. Შვეიცარიის პრეზიდენტმა საქართველოში ვიზიტი ერგნეთში სტუმრობით დაიწყო. Იგი ინციდენტების პრევენციის ფარგლებში დაგეგმილი შეხვედრის მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. Შეხვედრაზე ბოლო ერთი თვის განმავლობაში მომხდარი ინციდენტები, ასევე ცხელი ხაზის მუშაობის ეფექტურობა და მავთულ ხლართების გავლების შედეგად მოსახლეობისთვის შექმნილი პრობლემები განიხილეს. დიდიე ბურკჰალტერი დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრად შეხვდა. ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე საქართველოში სამხრეთ კავკასიური ტურნეს ფარგლებში ჩამოვიდა. დიდიე ბურკჰალტერი თბილისს დღეს ტოვებს. Amerikis Shertebuli Shtatebi Aghmosavlet Evropashi Sakutari Samkhedro Zalebis Gazlierebas Gegmavs. Amistvis Barack Obama Kongress Tamatebit Milliard Dollars Tkhovs. Tetri Sakhlis Informatsiit Akhali Initsiativa Usaptkhoebis Sferoshi Akhal Gamozoebs Ukavshirdeba. Gatvalistinebulia Amerikuli Sazghao Zalebis Gazlierebas Shav da Baltiis Zghoebze. Საპარლამენტო უმცირესობის წევრთა შეფასებით, ობამას გადაწყვეტილება რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის შესანარჩუნებლად დროულია. ოპოზიცია თავდაცვის მინისტრ ირაკლი ალასანიას განცხადებასაც იხსენებს, რომელიც ობამას განცხადებას წინ უძღოდა. Უმრავლესობის წევრების აზრით, ობამას ინიციატივა მისასალმებელია, რადგან მისი განხორციელება რეგიონს უფრო უსაფრთხოს გახდის. თავის დროზე კულუარულად განიხილებოდა და ცოტა ხნის წინ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის მინისტრმა თქვა, რომ საქართველოში საჭიროა ის თავდაცვითი ხასიათის შეერაღება იყოს და ნატოს წევრი სახელმწიფოების ინფრასტრუქტურა, რომელიც დაეხმარება ჩვენს ქვეყანას იგზნოს თავი უფრო უსაფრთხოდ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა პრეზიდენტ ობამასი და მე ფიქრობ, ეს არის მხოლოდ დასაწყისი, იმიტომ რომ 1 მილიარდი ამ საქმეს არ ეყოფა, იმედი მაქვს, რომ ეს თანხა მომავალ წლებში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელი და აუცილებელია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იმისათვის, რომ ჩვენი რეგიონი იყოს მეტად უსაფრთხო და მეტად უფრო განვითარებული თავისთავად სამხრეთ კავკასიაზე. დავანებოთ რაღაცა ჯარების განლაგებაზე, ამწუთა საუბარს თავი, არანაირ ჯარების განლაგებაზე არ არის ბუნებრივია საუბარი, აქ არის საუბარი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე, ისევე როგორც პარალელურად ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ჩვენი ქვეყნის სრულფასოვან გაწევრიანებაზე. ეს არის პროცესი, საიცდენაც ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ წარმატებით მიმდინარეობს. გრასის თანადამფუძნებლის სერგი კაპანაძის თქმით, რუსეთის რეგიონზე კონტროლის დამყარება აქვს გადაწყვეტილი, ამიტომ უსაფრთხოების დასაცავად ნებისმიერი ინიციატივა მისასალმებელია. მე მგონია, რომ დღეს რაც უკრაინაში ხდება, რაც ადაჩვენებს, რომ რუსეთს გადაწყვეტილი აქვს ამ რეგიონის ბოლომდე თავისი კონტროლის ქვეშ ყოფნა. სამამსად ნებისმიერი ინიციატივა, ნებისმიერი ძალისხმევა, რომელიც ჩვენი პარტნიორებისგან წამოვარდა, ჩვენი უსაფრთხოება გაიზარდოს, არის მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელი. Რამდენიმე კვირის წინ შეერთებულმა შტატებმა ნატოს მანევრებში მონაწილეობის მისაღებად პოლონეთსა და ბალტიის ქვეყნებში რამდენიმე ასეული ჯარისკაცი უკვე გაგზავნა. უკრაინაში კრიზისის დაწყების შემდეგ შავ ზღვაში ამერიკული სამხედრო გემები პატრულირებენ.
Rusetma unda daiçqos realuri dialogi Ucrainastan da am kveqanashi sheyeragebuli pirebis gagzavna shetsqitos. Amis shesageb sheertebuli shtatebis prezidentma Polonetchi vizitis dros ganatskhada. Misi tkmit tu Ruseti amkmedebs ar shetsqets mas akhali sanktsiebi daikisreba. Evropuli turnes dros Obama mokavshireebtan ganekhilavs Ukrainis mkhardacheris, NATO's modernizatsiisa da Evropashi energomatareblebis mitsodebis diversifitsirebis sagitkhebs. Barak Obama Varshavashi aghmosavlet Evropis kveqnebis liderebs, aseve Ukrainis archeul Prezidents Petro Poroshenko shekhteba. Polonetis shemdeg Amerikis prezidenti Parisisa da Bryusselshi gaemgzavreba. Chtilo Atlantikurma alyansma tavis mkhriv ganatskhada rom Rusets Ukrainis sazgvrebidan jarebi bolomde ar gauqvania. NATO's generalurma mdivanma Moskovs prorusi mebrzolebis mkhardacheris shetsqvetisken moutsoda. Ateul atasobit rusi samkhedro klav sazgvrebtan rcheba. Es gaumartlebelia. Rusetma unda shetsqitos sheyaragebuli bandebis mkhardacera aghmosavlet Ukrainashi, romlebits administratsiul shenobebs ikaveben da eutos damqvirvebs itatseben. Aghmosavlet Ukrainashi khalak Slavyansktan zalovnebma terroristebis pozitsiebis shturmi daiqes. Kveqnis shinagan sakmeta ministris ganzkhadebit zalovnebi antiterroristuli operatsiis aktiur stadiaze gadavidnen. Man adgilobriv matskhovreblebs moutsoda sakhlebshi darchnen da terroristebis pozitsiebs ar miuakhlovden. Operatsiashi artilleria da aviatsia monatsileobs. Manamde separatistebi samkhedroebis kolonas daesqnen tavs, ris shedegadats erti samkhedro daiqopa da 13 dashavda. Separatistebi samkhedroebis tsinaamdeg saartillerio danadgas da qumbar mtqorsnebs iqeneben. Ucrainis prezidentis movaleobis shemsrulebis Aleksandr Turchinovis ganzkhadebit zalovneba Luganskis makhloblat sasazgro natilze sheteva tsarmatebit moigeries. Aseve ganadgurebulia terroristta baza khalak Severodonetsktan. Turchinovis tkmit daqebulia aktiuri mokmedebebi khalak Donetskis separatistebisgan gazatavisuplebat. Separatistam tkitsebit gushindeli apetkeba Luganskis saulko administratsiis shenobashi samtaurobo zalebis avia ierishis shedegia. Apetkebis shedegat svadasva tsqaros monatsemebit 2-dan 5 adamianemde daiqopa. Ukraineli samkhedroebis ganzkhadebit ki apetkeba separatistebis daudevrobis shedegia. Shesadzloa shenobas haer satsinaamdego raketa mokhta, romelis terroristebma ukrainuli moierishe tvitprinavis misamartit gaisroles. Ukraineli zalovnebis tsnobit antiterroristuli operatsiis msulelobisas Sama se meti teroristi ganadgurda. Ertiani naționaluri mozdraobis ganzkhadebit tselitsad nakhevarshi sakartvelos rkinigzam 10 tsqliani regresi ganitsada. Rogorc Zurab Japaridzem dghevandel briefingze tkva, rkinigzis 2014 tslis gadazidvebis gegmat ganitsazgura 20 milioni tona tvirti, rats 2011 tslis identuri matchvenebelia. Მოსაოდნელი შესრულება წელს არის 15 მილიონი ტონა ტვირთი. Ეს არის 2004 წლის მაჩვენებელი. Რაც ნიშნავს, რომ ახალი მენეჯმენტის მოსვლის შემდეგ დაახლოებით წელიწად ნახევარში საქართველოს რკინიგზამ ამ კომპანიამ განიცადა 10 წლიანი რეგრესი. Ეს არის შედეგი იმისა, რომ საქართველოს რკინიგზას მართავს სრულად არაკომპეტენტული მენეჯმენტის ჯგუფი. Ეს არის შედეგი იმისა, რომ საქართველოს რკინიგზის მართვაში მენეჯმენტში უხეშად ერევიან, ერეოდენ და ერევიან არაუფლებამოსილი პირები. Regret o debulie expertiză, Gia Hohașului Sahit, Holoșem de Ivanișului, Saorel de Idașului, Sogorsman Titonul Codam, Uceamavațașului Sahit. Sa parlamento umțiresobis țeuri agnișneaus rom mohta gadamzidis monopolizația da iseti satarifo politikis shemogheba, romelis korupciuli garigebebis dadebis shesazleblobas izleva. Milionobit tona tvirti, romelisats unda gaevlo sakarteloze Aziidan Europisken, sakarteloze agar gaiulis, ar gadis am tsutshi da es tvirtebi miemarteba Europisken Rusetis gavlit, okupanti kveqnis teritoriis gavlit, rats aris sakartelosis dakarguli konkretuli shemusavlebi, es aris erti da meore sakartelos strategiuli funktsia Europis Aziisa da Europis damakavshirebeli Terepnis funkciis sruli erozia xteba, rats aris zalyan shemashpotebeli tendentsia. Ertiani naționaluri mozdraoba rkinigzashi arsebul problemebze randomime tvis tsinat saobrobda. Mashin sakartvelos rkinigzam ganatskhada rom droebit chemtsirebuli tvirtebis fonze rkinigzis shemusavlebi gazrdili iqo. Premier-ministr Irakli Gharibashvilis ganzkhadebas imis shesakheb rom kartuli otsneba arsat daushvebs sva politikuri zalis gamarjvebas arasamtaurobo organizatsiebi saptkhis shemtsvelat miichneven. Akhalgazda yurista asotsiatsia saertashorisu gamjirvaloba sakartvelo da samartliani archevnebi ertoblev ganzkhadebashi aghnishnaven rom guriashi saarchevno kampaniis dros premieris mier gaketebuli ganzkhadeba demokratiuli saarchevno protsesis sulisqvetebas ezinaamdegeba da kveqanashi damoukidebeli titmartvelobis shekmnas khels ushlis.
ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის აზრით, პრემიერის განცხადება შესაძლოა ზოგიერთმა სახელმწიფო მოხელემ და პოლიციელმა აღიქვას, რომ მან თუნდაც უკანონო მეთოდებით ოპოზიციური პარტიის გამარჯვება არ დაუშვას. Prometad აუცილებელია ფიქრი იმაზე, თუ როგორ აღიქვამს ამ განცხადებას რიგითი ჩინოვნიკი, რომელიც ადგილზე გარკვეულ უფლებამოსილებას არ დაასრულებს, ისინი პოლიციელი, ადგილობრივი მოხელე თუ ასე შემდეგ. Ზოგიერთი მათგანისთვის შეიძლება ეს განცხადება ყოფილიყო რაღაც იმ მიმართულების მიმცემი, რომ გამოეყენებინათ თუნდაც უკანონო მეთოდები იმისთვის, რომ ოპოზიციურ პარტიას არ გაემარჯვებინათ. Შეუძლია გარკვეულწილად ნეგატიური გავლენა მოახდინოს წინა საჯარო პროცესებში, რადგან სწორედ ინსტრუქცია შეიძლება მიიღოს ბერმა ადამიანმა, რომელიც ჩართული არის არჩევნებში ამათო ინფორმით, რომ უნდა გაიმარჯვოს მხოლოდ ქართულმა ოცნებამ ყველა რეგიონში და შესაბამისად ნებისმიერი ხერხი შეიძლება იქნეს გამოყენებული. Arasamtavrobo organizatsiebisgan ganskhovebit parlamentis tavjdomaristvis premieris ganskhadeba misagebia. David Usupashvilis tkmit Irakli Gharibashvili iseve rogorc nebismieri politikuri lideri dainteresebulia maksimalur tsarmatebas miagtsios. Nu dagvaviçleba rom sakartvelos premier-ministri garda premier-ministrobisa gakhlavt koalitsia kartuli otsnebis lideri. Ისე როგორც ნებისმიერი პოლიტიკური ძალის ლიდერი დაინტერესებულია იმ პოლიტიკური ძალის მაქსიმალურ წარმატებაში, რომელსაც ის ლიდერობს. რაც შეეხება სახელმწიფო სტრუქტურებს, მთავრობას, ადგილობრივ ხელისუფლებას, პოლიციას, არ ვიცი, სხვა საძალაო უფლებო სისტემას, ჩვენ ამ შემთხვევაში არჩევნებში წარმატებას ვეძახით არჩევნების სამართლიანად ჩატარება. Vicepremierma Kartuli Otsnebis Sarchevno Shtabis Khemzvanelma Kakha Kaladzem ki premier-ministris ganskhadeba mekanikur shestomat chiapasa. Cesco-s gadaqvetilebit im shemtkhovashi tu partiuli siis natsili archevnebshi monatsileobaze uar sitqis sarchevno registratsiidan partia ar moixsneba. Agnishnuli initsiativit tsentralur sarchevno komissias vicepremierma Kakha Kaladzem Gushin mimarta. Man agnishnuli initsiativa khelisuflebis mier opozitsiis kandidatebze zetsulis shesakheb gavrtselebul informatsias dauqavshira. Dilit Tamar Jvania atskhadebda rom agnishnuli ara Cesco-s aramet parlamentis kompetentsia iqo, tumtsa agnishnuli initsiativa spetsialuri dadginilebit mkhorot 2000 14 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის დამტკიცდა. Თუ კი კონკრეტული კანდიდატები საკუთარი განცხადების საფუძველზე მოხსნიან კანდიდატურას, ეს არ გამოიწვევს ამ კანდიდატის იმ სიაში ყოფნა, სადაც ის ბრძანდებოდა იმ კონკრეტული საარჩევნო სიის საარჩევნო მარათონიდან მოხსნას. საარჩევნო სია მოიხსნება იმ შემთხვევაში, რა შემთხვევები ჩამოთვლილია ჩვენს დადგენილებაში. Ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ცესკოს ამ გადაწყვეტილებას მიესალმებიან, თუმცა მათი თქმით, რომ არა მათ თანაგუნდელებზე ზეწოლა, სპეციალური დადგენილების მიღება საჭირო არ იქნებოდა. Მათ ჰქონდა მიესალმებით ამ გადაწყვეტილებას, თუმცა აქვე უნდა აღნიშნოს, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ მდგომარეობაში და მთლიანად ეს მდგომარეობა გამოწვეული იყო სწორედ იმ ზეწოლებით, რომელსაც ახორციელებდა ხელისუფლების წარმომადგენლები. შესაბამისად, ჩვენ მივითხოვთ ჩვენ, რომ თუ არ მოხდება პასუხისმგებლობა საკითხის დაყენება იმ პირებზე, რომელიც კონკრეტულად ეწოდა ახორციელებდეს, ეს ინციდენტი ამოწურულად ვერ ჩაითვლება. ოპოზიციური პარტიების კანდიდატებზე ზეწოლის შესახებ განცხადება რამდენიმე დღის წინ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმაც გააკეთეს. მათი თქმით, სავარაუდო ზეწოლის ფონზე 8 რეგიონის 15 ოლქში 6 ოპოზიციური პარტიის 50-მდე კანდიდატმა საკუთარი კანდიდატურა რეგისტრაციიდან მოხსნა. Მათივე თქმით, საეჭოა ის გარემოება, რომ კანდიდატურებს ძირითადად ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ხსნიან და მიზეზად ოჯახურ მდგომარეობას ასახელებენ. Sportis sasakhleshi gachenili khanzris gamo saevangelizatsio ghonizdzieba imedis festivalis shesazloa agar chatardes. Festivalis PR menedjeris Lela Khonelidzis ganmartebit, rodesats sportis sasakhleshi tsetskhli gachda teknikuri personalis tsenas amontajebda. Damtsvaria sadenebi sportis sasakhlis administratsiashi atskhadeben, rom aghdgenas savaraudot erti kvira dashchirdeba. Imedis festivali 6-8 ivnisis unda gamartuliqo. Lela Khonelidzis ganmartebit ghonizdziebis titeoul dges 9000 monatsiles elodnen. Მისი თქმით, ალტერნატივაზე ჯერ არ უმსჯელიათ. ასეთი დიდი მასშტაბის ღონისძიებას სხვაგან ვერ ჩაატარებენ. როდესაც ჩვენი ჯგუფი მუშაობდა დარბაზში, ასრულებდა ეს კონსტრუქციებს, აწყობდნენ და ასრულებდნენ მუშაობას, ამ დროს მომხდარა რაღამის 4-ის ნახევარზე, როგორც გვატყობინებენ ხანძარი და მათ შეატყობინეს დაცვის სამსახურს
sportis aisahlis datsvas da mat gamoizaghe shemdeg sakhandro mashtabebidan gamomdinare chven 3 dghis manzeze daakhlobit 9000 titoul dghes daakhlobit 9000 tumars velodebit da shesabamidesat es samjer ganmeorebuli mashtabebidan gamomdinare chven alternativule ar gvaqs gatvrili imtom rom tbilisi am sgavsi matsolobis shenoba ar aris shinagan sakmeta saministros sportis sasakhleshi gachinil khanzarze gamotsieba ar dauqia Საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი გია ვოლსკი აღნიშნულ ფაქტს ხულიგნობა დაფასებს და თვლის, რომ დამნაშავეები უნდა დაისაჯონ. Are რაღაც ხულიგნური გამოვლინებები, რომელიც რელიგიური საფუძველი ექნება თუ სხვა საფუძველი უნდა დაისაჯოს. საპარლამენტო უმცირესობაში შესაძლო დივერსიის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ, თუმცა აღნიშნავენ, რომ იმედის ფესტივალის მიმართ გამოთქმული მუქარა ხელისუფლების საქმიანობის შედეგია. Ar duce rândul de diversie, rândul de martlai, o tunță isromars, cașta, ragața mucarebi, religiul extremist, biapile, mislas, da, helișeșla, s-a mai cașta rebeși, esaris, tradi, sulet miugebeli, esaris, degi, misaro, helișulebis politica, amimartulebi, taris, arastori, congredat, aris, ca bipepulis, da, ujelobis, sindromi, rasatskuia. Საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის შეფასებით, სპორტის სასახლეში გაჩენილი ხანძარი შესაძლოა შემთხვევითობა იყოს, თუმცა გიორგი მშვენიერაძე აცხადებს, რომ იმედის ფესტივალთან დაკავშირებით ბევრი საეჭო დამთხვევა. Გარკვეულ დაბრკოლებებს ორგანიზატორებს ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით უქმნიდნენ ჯერ კიდე თბილისში გარე სარეკლამო კომპანიები, საუბარი იყო მათ მიერ განთავსებული ბილბორდების ჩამოხსნაზე, არსებობს ეჭვები, რომელიც არ არის უბრალოდ დამთხვევა და შესაძლებელია იყოს სწორედ ხელოვნურად გამოწვეული, რათა საქართველოში არ მოხდეს იმ აღსარებლობის ადამიანების მიერ ღონიძების ჩატარება, რომლებიც არ განეკუთვნებიან საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას. იმედის ფესტივალი მასშტაბური ევანგელისტური ღონისძიება. მას უმსხვილესი ამერიკული პროტესტანტული ორგანიზაციის სამარიტელთა ქისის პრეზიდენტი ფრანკლ გრემი უნდა დაესწროს. Საპატრიარქოში წმინდა სინოდის ხდომა დასრულდა. სინოდმა 4 ახალი მღვდელმთავარი გამოარჩია. მეუფე ზოსიმეს განცხადებით, ორი მათგანი მოღვაწეობას დასავლეთ ევროპაში, კერძოდ კი გერმანიასა და ჰოლანდიაში გააგრძელებს. ერთი შეერთებულ შტატებში, ერთი კი საინგილოში. ასევე სინოდმა წმინდანად შერაცხა პირველი მღვდელმთავარი იოანე და ანტიდისკრიმინაციული კანონის შესახებ პატრიარქის განცხადება დაამოწმა. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ დღეს წმინდა სინოდი პატრიარქის გადაყენების შესახებ იმსჯელებდა, თუმცა საპატრიარქო კომ აღნიშნული გუშინვე უარყო. Კონკრეტული საკითხები, რომელზეც წმინდა სინოდმა დღეს იმსჯელა გაწერილი იქნება განჩინებაში, რომელიც საჯარო რამდენიმე საათში გახდება. ქართველოს ეკლესიის პირველი მღვდელმთავარი, მთავარეპისკოპოსი იოანე წმინდანად იქნა შერაცხილი. Ეს ყველაზე სასიამოვნო, რაც დღეს მოხდა. Შემდეგ უცხოეთისათვის, დასავლეთ ევროპისათვის ორი ახალი მღვდელმთავარი იქნა გამორჩეული. Ერთი ამერიკისთვის და ერთი საინგილოსთვის. Ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. Ამ კანონთან დაკავშირებით სინოდმა დაამოწმა პატრიარქის განცხადება და ლოცვა კურთხევა, როგორიც იყო.